და ბოლოს ჩვენ ვუბრუნდებით ჩპს ბურჯის თემას, ას დილიდან აღსრულების ბიურო შევიდა და რომელიც 9 მილიონად გაყიდა სახელმწიფომ. მე როგორც მაცნობეს, იქ ახალი პრობლემებია შექმნილი, იმედად არსალია მოგასწრის ბოლოს ნობებს ბურჯის ტერიტორიიდან, იმედა. ნათია, ელიტა ბურჯი ორი თვის შემდეგ კიდევ ერთხელ ხვდება მედიის ყურადღების ცენტრში. აქ დღეს დილიდან იმყოფებიან სახელმწიფო დაცვის სამსახურის თანამშრომლები, აქ არის პატრული, აქ არიან აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლები, რომლებიც ითხოვენ თანამშრომლებმა დატოვონ კომპანიის ტერიტორია. უფრო დეტალურად ჩვენ პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ვკითხოთ გენერალურ დირექტორს, ბატონ თემურ გვაზავას, რა ხდება, რა მოთხოვნები აქვთ? ამ საღამოს მათ არავითარი მოთხოვნები არ გააჩნიათ. დილით, როდესაც შემოვიდნენ, მათი მოთხოვნა იყო საწარმოო პროცესის გაჩერება. მათ უნდათ რომ გაგვეჩერებინათ ჩვენი საამქროები და უნდათ წარმოების გელდაბურჯის გაჩერება. მიზეზი რა არის? მიზეზი არის ის, რომ თითქოს და ბურჯი, რომელიც აუქციონზე გაიყიდა, ესენი მე ვიცი რომ ეს ტერიტორია ელიტა ბურჯს იჯარით აქვს აღებული, მათ ეს არ იცოდნენ. მათ ეგონათ რომ ეს არის ბურჯის ტერიტორია, შემოვიდნენ და უნდათ დაეთვალიერებინათ და პლომბი დაედოთ ყველაფერს. ჩვენ ამის საშუალება არ მივეცი, ჩვენ არ გავაჩერეთ საწარმოო პროცესი, მე ამაზე დაგვეთანხმენ. ეხლა ამაღამ არაფერს არ ამბობენ. დღანან გაჩერებული, სადღაც აქ დაცვის სამსახურიდან ერთი 50 კაცი დგას, არიან სამსრულებლოს ბიჭები, ხმას არ ამბობენ, რაღაც დავალებას უცდიან. ბატონ თემურ, მე რამდენადაც ვიცი, აქ მუშაობს 300-მდე თანამშრომელი. არა, აქ მუშაობს 625 ადამიანი, რომელიც უმუშევრად დარჩა და რომელიც შეიძლება დარჩეს უმუშევრად. ამიტომ მთელი ჩვენი კოლექტივი თითქმის აქ დგას. აქ არ არის 600 კაცი, მაგრამ ერთ 200 კაცამდე აქ არის. ანუ მოთხოვნები, ახალი მოთხოვნები არ არის, ტერიტორია უნდა დატოვონ თამაში. რა ჩვენ გვაქვს? ეხლა მოთხოვნა რომ მათ უნდა დატოვონ ტერიტორია, იმიტომ რომ მათ არავითარი საფუძველი არ ყოფნის, არ გააჩნიათ, ჩვენ ვთხოვთ არსად არ მიდიან. გართო არა ოფიციალური იჯარის ხელშეკრულება ჩვენ გვაქვს? ოფიციალური იჯარის ხელშეკრულება ბურსა. მათ ეს ჩვენივად იციან, ჩვენ ეს ყველაფერი ვაჩვენეთ მათ. მათ არ იციან როგორ მოიქცნენ და უციან ზემოდან დავალებას. მე შეგასალებთ, რომ ამ წუთამდე რჩებიან სახელმწიფო დაცვის თანამშრომლები, აქ არიან აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლები, რომლებიც ითხოვენ ელიტა ბურჯის თანამშრომლებმა დატოვონ ტერიტორია. ფიცოთი დავაზუსტოს, კარგად ვერ გავიგეთ, ვის ტერიტორიაზეა შესული აღსრულების ბიურო? ეს არ არის ის ტერიტორია, რომელიც გაყიდულია. კი, ნათია, ეს ტერიტორია არის გაყიდული ელიტა ბურჯს, ეს ტერიტორია იჯარით აქვს აღებული კომპანია ბურჯისგან, რომელიც უკვე გაიყიდა აუქციონზე იძულებით წესით. და ეხლა ელიტა ბურჯს ეუბნებიან, რომ დატოვონ ტერიტორია. დიახ. დიდი მადლობა იმედა და იმისა, რომ არსებობს ოფიციალური იჯარის ხელშეკრულება. დიდი მადლობა იმედა და არსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.